Vizina Ivanishvili este Epan Zmindashis Chavida, sadat Mosahleba Sitwit Mimartam, Turaza Isaubra, coaliției lider Mateta Lebze, Pirda Prieter și Gheorghi Manjavidze Isaubrevs. Tornica Gergeci, Uhuce Sertan, Șehodri Șemdeg, Vizina Ivanishvili, Stepan Zmindes, Senci Șekrebil, Amumčevus, Mosahleobas, Dahul, Tutunic, Utizganul, Lubaș, Isaubrevoda, Ivanishvili, Ertertim, Tavari, Tema Gamusului Drus, Iho, Tweet Martuelo, Bizgadzili, Reba, Romozet, Sakmotur, Sladi, Saubra, Coaliția Cartului, Lucina, Visni, Derma. Odezgat, Rogot, Uhuce Sasavčo, Kansan Zvalda, Amkut Hizbezda, Act de voda, ce nu cărni zbedit, zale anșirat, aim zgalsi unda mohtez, da ce n-a adgilobrui tuit matolo bizdangu drevit, unda mova herhota, ce n-a tuitul, unda gam sazvot, ce n-i bedit, da ce n-a martot, ce n-i cărna. Ai am izdangu dreba, sta și de vadro, da ce n-i prisierat, mosul din care sub leva și au trebat, tidin și obas, mi-a zis, adgilobrui tuit matolo bas. Adgilobrui tuit matolo bada, tis regiune bisat, tis gam sa cu trebuli canoni și mogeba, unda gam hoțel de zale anșirat. Meore საკითხი რომელზეც ბიზინა ივანიშვილმა ყურადღება გაამახვილა, ეს იყო რეგიონის და ზოგადად მთის ეკონომიკური პერსპექტივები და ასევე სოფლის მეურნეობის განვითარების გეგმა. Ასე უნდა ქონდეს კარგი გზა, მე ვიცი გაზის პრობლემები რომ ზამთარში სახოფლის რასაც გაძლევენ, ზაფხულში გაზი არ აგაქვთ, ეს პირველადი პრობლემები უნდა მოგვარდეს პისიერად და ძალიან სასწრაფოდ. Აქ საკმარისია ერთი-ორი გადამუშავებელი საწარმო გაკეთდეს, რომ ხორცი აქვეყარდებოდეს. Meu cu tăsăptan gavarcui de adres vițodirom are să crândeni mă s-a interesat cu aici de șeile bai crândeni mă s-a tarmă ogun tână mă două tehnologii de dar apat că vițe da dam scrie vițe voi povestesc cu vițe dacă ide de ramdeni mă bata la s-a tarmă da dahmare bebi rasa scrie arom ce în sopris pe unul bază box stadion seriozul proiecti da seriozul prons va arsept rom ioli da helmi s-a tomi publicați des sopelși ai mi s-a uțilă blubada amasa ce în gavarcătet rom U procento, andabal procentiani, zaliang de luadieni rom, oela șezlos, sakutari meurneobis, glehuri meurneobis, agorzineba, sada șezlos leveli aiko. Termerul meurneobis, am ogalit des, unda ars des, oela sofer și scola da bari. Da, oela sofer sunt da condes, sașoleba rom, și uleba i salon. Scola și da bari, și bari, și bari, și bari, da, are kilometri de Ivanishvili ასევე ისაუბრა არჩევნებზე და ყაზბეგის მოსახლეობას მოუწოდა სწორი არჩევნების გაკეთება, სწორი არჩევანის გაკეთებისკენ. Ერთადერთი ჩემი თხოვნა ის იქნება რომ გააზრებით ემოციების გარეშე. Კარგად შევხედოთ ვინ არის ვინ. Საუბედუროთ ასარჩევი ბევრი არ აგვაქვს. Არ დადგა ჯერ კიდევ ის დრო, ამ ბოლო 20 წელიწად, თუმცა 20 წელიწად არც ისეთი დიდი დროა უახლეს ისტორიისთვის, მაგრამ ვერ მოახერხეთ ჩვენ რომ პროგრამების ჭიდილი იყოს. Rom tkven kondes archevani partiebs shoris vin ktavazobt uketes programas. Saubedurot dgesats es ar mokherxdeba. Archevani didi ara, magram akats fikria sajiro. Ar motkhudet da ar shetsdet zalyan akhlo dapirebebze. Rasats chveni khelisupleba akherkhebs, moskhidvebs abralebs opozitsias da titon ami spetsialistebi arian da archenebis dros zalyan khshidat akherkheben mzgavs kmedebebs. Ar motkhudet azrianat shevkhedot, gaadrebit moyugidot qolapers da gavaketot sori archevani. Ჩვენზეა ყველაფერი დამოკიდებული. Ჩვენ ხელშია ყველაფერი. Თუმცა ამ ხელისუფლებას გონია რომ მათ ხელშია, მაგრამ ესე არაა. ხალხს ეკუთვნის ქვეყანა, ჩვენი გადასაწყვეტია ჩვენი ბედი. Ძალიან აზრიანად მოიქცეთ ოქტომბერში სორი არჩევანი გავაკეთოთ და დანარჩენს მეკვიდებით. Მე გაძლევთ პირობას რომ ისეთ ხელისუფლებას მოიყვან რომ ევროპასაც გაუკვირდება და გააოცებს ჩვენ ჭეშმარიტ დემოკრატიას დავაფუძნეთ, ჭეშმარიტად სახალხო ხელისუფლებას მოიყვანთ და ჭეშმარიტად შეუქმნით პირობებს რომ ღირსეულად ეცხოვრებოდეს ქართველებს თავიანთ სამშობლოში. Tornike, Ivanishvili სიტყვით გამოსვლა დაახლოებით 15 წუთს გაგრძელდა, ამის შემდეგ იგი უკვე ფასანაურში გაემართა მომდევნო შეხვედრისათვის. Რაც შეეხება თვითონ აქ შეკრებილ ხალხს, რომელიც მცხეთაში უნდა წამოვიდეს აქციაზე, კოლმა სულ რამოდენიმე წუთში დაიძრება სტეფან წმინდიდან. Მადლობა გიორგი, ეს გიორგი მანჯავიძე იყო.